10000 თმის ღერი უნდა გქონდეთ. 95000 გაქვთ. 10 თვეში შეიძლება გამელოტდეთ. რა? მთავარი პრობლემა თქვენს თავშია. რას გულისხმობთ? მგონი ცოტა შიგ გაქვთ. რა გჭირს შვილო? მელოტდები. რაო? შეხედე მამაშენს. თმა ფანჯარივით აქვს. დარწმუნებული ხარ რომ ნაღდად მამაჩემია? ერთი წუთით მომეჩვენა თუ მართლა დაფიქრდი. ბიძა შენს დაურეგე. წესით დაგეხმარება. შიგ ხომ არ გაქვს მანქანა სად გააჩერე? გაგიჟდი? სულ გამოყლევდნენ. კარგი რა, შენი დის შვილი ვარ. ზაკუნია ზაკი. მოიცადე, თმა რანაირად ამოგივიდა. ცოტა გადავივარცხნე რა. ჩვენი წინაპრების გზას მიყვებით. ახლა იმხელა ფაფარი მადევს ვერ იფიქრებ, მაგრამ თმა საიდან გადაინერგე? სადაც მქონდა, ყვერებიდან და ეს გამოვიდა რა. ბიძი შეგიძლია ყველ ენდ შოლდერსი დამიძახო. ხომ ხვდები არა? ხუთესლობაა. ექიმმა პირდაპირ მითხრა. რა? ნუ ღელავ. მალე ამოვა და იმაზე სექსი იქნები, ვიდრე აქამდეო. ახლა თქმა გამომცხვარი ბლინივითაა. აი ნახავთ, როგორც საკუთარი ისე ჩაჯდება, უკეთესადაც კი. რაც მთავარია, წყალს მოერიდეთ. ბოშენი. ახლა პენისის გამადიდებელ პრეპარატს გინიშნავ. ოსპი, ხახვი, ნიორი, თმას ყველაფერი უხდება. აუ, გოლუმი გაიჩიტე, ხო არ გადაო? აქ აღარ დაგინახო, თქვენი დედა კი მოვხარ. წავიდა ტყლაშანი. ბიჭო! ესეთი ლამაზი არასდროს ყოფილხარ. შევეცი სტეთემს.